სახელიც ბოროტად შოუ ბიზნესის ცნობილმა პროდიუსერმა ჯიმი მაკაცარიამ გამოიყენა. მან მოქალაქეს $17,000 ამერიკის ვიზის დასამზადებლად გამოსცალა. ირკვევა რომ ჯიმი მაკაცარი ამერიკაში წასვლის მსურველებს პირდებოდა რომ მათ გია ჯაჯაინძის გადამღები ჯგუფის წევრებად გააფორმებდა და ვიზას მარტივად მიიღებდნენ. თავიდან შოკი მივიღე, შიშარა ვარ ხუთშორის ეგეთ რაღაცებზე. ყველაზე მეტად გააქტიურდა ხალხი, როცა ხარაგაულში წერდი ჩავწერე ამერიკის ელჩი და ფოტოები რო დავდე, აი მაშინ დაიწყო კიდე რო აი წაგვიყვანე და ნუ როგორ უნდა ამეხსნა ახლა. თაღლითობაში ბრალდებულები გია ჯაჯანიძის გარდა ტელეიმედის კიდევ ერთი ტელეწამყვანის ნოე სულაბერიძის სახელს იყენებდნენ. სულაბერიძე გაოგნებას ვერ მალავდა, როდესაც გაიგო რომ მისი სახელით ამერიკაში წასვლის მსურველებს ვიზაში დიდ ფულს ართმევდნენ. მართლა რო გითხრა, ყველაფერი მეგონა რომ ცხოვრებაში ნანახი მქონდა, უბრალოდ აი ესეთ სიტუაციაში თუ აღმოჩნდებოდი, ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი. მინდა ორი მადლობა უთხრა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს. პირველი ის, რომ გახსნა დანაშაული და მეორე ის, რომ საბოლოო ჯამში მაინც არ მიადგა ზიანი ჩემ სახელს და რეპუტაციას. გამოძიებამ დაადგინა, რომ პროდიუსერმა ჯიმი მაკაცარიამ ჯერ მოქალაქეს ვიზისთვის $17,000 გამოსცა, შემდეგ კი ყალბი ვიზა დაუმზადა. FBI-ს და ფედერალურ გამოძიების ბიუროსთან ძალიან ახლო ურთიერთობა აქვს ჩვენს სამინისტროს. თაღლითობის მუხრით ბრალი პროდიუსერ ჯიმი მაკაცარიასთან ერთად მის მეგობარს სოფიო ჩაგანავას წაუყენეს. ორივე თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს. აღიარებენ, რომ მოქალაქეებს ამერიკის ვიზის მისაღებად დოკუმენტის დამზადებაში ეხმარებოდნენ, თუმცა თაღლითურ სქემაში მონაწილეობას გამორიცხავენ. კატეგორიულად გამორიცხავ, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი ეთანხმებოდეს, რომ თითქოს და ვინ ცნობილ პირებთან ერთად უნდა გაეშვა ეს კონკრეტული პირი უცხოეთ. ის ეწეოდა სავიზო მომსახურებას. გარკვეულ მომსახურების საფასური აქვს მიღებული და აბსოლუტურად მის მიერ თაღლითობა არ არის ჩადენილი. მუსიკალური პროდიუსერი ჯიმი მაკაცარია მომღერალ გია სურამელაშვილთან თანამშრომლობდა. ცნობილ სახეებთან ერთად ფოტოებს ხშირად იღებდა. სოციალურ ქსელში განთავსებული ამ ფოტოებით ის დამკვეთებს არწმუნებდა, რომ მჭიდრო კავშირი აქვს ცნობილ ადამიანებთან და მათი დახმარებით ამერიკის ვიზებს დაუმზადებდნენ. ადამიანებს ალბათ მეორე სფეროც აქვს, რომელსაც მალავენ ხოლმე, მაგრამ ჯიმისგან წარმოუდგენელი იყო ეს სიტუაცია და რომ ქონოდა ინფორმაცია მეგობრულ რჩევას მაინც მიუცემ რომ ეს ასე არ შეიძლებოდა და ამიტომ არანაირ ინფორმაციას არ ვფლობდით არც ერთი მეგობარი, არც ოჯახის წევრები. დაკავებული სამი გასაიდუმლოებული საქმიანობის შესახებ არაფერი იცოდნენ შოუ ბიზნესის წარმომადგენლებმა. მათ ბრალდებული უყვებოდა, რომ კონცერტების დაგეგმვის პარალელურად წიგნებზე მუშაობდა. წიგნის გამოშვებას აპირებდა კიდევ შოუ ბიზნესის ბოზები, რომელიც სამწუხაროდ ვერ გამოუშვა. ეხლა სამჯერა, ნანუკა, სიმართლე რო გითხრა, იმიტომ რომ რანაირად აკეთებდა ამ ამერიკის ვიზებს, ვარ ვიცი, ვერ ვიჯერებ უბრალოდ. ხო და რო გავიგე ეს თემა, სრული შოკი დამემართა. ჩანდა ეს კეთილი ბიჭი, ესეთი ხანდახან რაღაცა კომპლექსებიც ჰქონდა მეგობრებთან ურთიერთობაში. ნახე, შოკი მივიღე, ვარ ველოდებოდი და წარმოდგენაც არ მქონდა თუ რამეს გავში გარეული იყო ჯიმი. ბრალდებული პროდიუსერი და მისი მეგობრის სასამართლო პროცესი ხვალგაიმართება. სწორედ ხვალგაირკვევა დარჩებიან თუ არა დაკავებულები პატიმრობაში. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მაკაცარიასა და მისი მეგობარს 6-დან 9 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.